აჩუქესით ასე ქვია სოციალურ კამპანიას, რომელიც ბათუმში წითელი ჯვრის ორგანიზებით დაიწყო. მარტოობას აქვს გამოსავალი, ეს კამპანიის სლოგანია. პროექტის ფარგლებში 18 ივლისს ბათუმის ბულვარში სპეციალური კუთხე მოეწყობა, სადაც მარტოხელა ბენეფიციარების ჩანაწერები იქნება წარდგენილი. შეგროვებული თანხა ბათუმის სოციალურ ცენტრს გადაერიცხება. ჩვენ მემსახურებით სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფისა და პრობლემების მქონე ადამიანებს. ამისთვის კი საჭიროა საზოგადოების გვერდში დგომა, რათა შევძლოთ იმ საჭიროებების უზრუნველყოფა, რაც მარტოხელა ადამიანებს ჭირდება. აქციის ფარგლებში ყველა ადამიანს აქვს მისი, ვთქვათ, ნებაყოფილობით საშუალება, რომ მიიღოს აქციაში მონაწილეობა და გაიღოს შემოწირულობა. შემოწირულობის ფარგლებში განკუთვნილია ასევე წითელი ჯვრის სხვადასხვა ინიციატივები შესაბამის შემოწირულობის ოდენობის მიხედვით, აქ აეცნობით სხვადასხვა ბარათებია და ყველა პირი პრაქტიკულად, ვინც დაინტერესდება აღნიშნული აქციით, მონაწილეობას იღებს ჩვენი ხანდაზმულები ადამიანების ცხოვრების პირობების გაუმჯობესებაში.